ხმაური და შეხლა-შემოხლა სამტრედიის რაიონის სოფელ გომში კახი კალაძის წინასაარჩევნო შეხვედრა დაპირისპირებაში გადაიზარდა. შეხვედრაზე მისული სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ დაპირისპირების მონაწილეთაგან არცერთი არ იყო სოფლის მკვიდრი და ისინი შეგნებულად შეხვედრის ჩასაშლელად მივიდნენ. მოსახლეობა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებისგან დაჟინებით მოითხოვდა ტერიტორიის დატოვებას. ხელჩართული ჩხუბის დროს დაზარალდა ქართული ოცნების მხარდამჭერი მამაკაცი. აღსანიშნავია, რომ ინციდენტს რამდენიმე მეტრის მოშორებით თვალსადევნებდა სამტრედიის პოლიციის უფროსი ამინო ადამია. ჩვენ გამოვედით სოფელში, რათა შევხვდეთ ხალხს, გავაგებიოთ ჩვენი პროგრამა. ამ დროს რა ხდება? ყოველგვარი ძალადობა, რაც კი ხერხი არსებობს, მოყვანილია ორგანიზებულად ხალხი და აწარმოებენ შეხვედრის ჩაშლას. მაგრამ აი შეხედეთ კახა კალაძეს, ვერ ჩაშლიან გომში, იმიტომ რომ გომელები აზროვნებენ ძალიან სწორად და ძალიან სწორად გააკეთებენ არჩევანს. დაიწყო კედაპრუშების უბრალოდ გინება, თქვენ ასეთებო, თქვენ ისეთებო, იმ სიტუაციაში არ გავიმეორე საკუთარ სამოქმედო ამ ადამიანებს და მოხდა პირველი ინციდენტი, რასაც მოყვა შემდეგ მე გადაიზარდა ასეთ შეხვედრაში.